ფინელი მეცნიერები ახალი ვაქცინის ტესტირების პირველ შედეგებს აქვეყნებენ. მათი გამოგონება ეფუძნება მრავალწლიან ფართო მასშტაბურ სამეცნიერო კვლევას, რომელიც 1994 წლიდან ფინეთის სხვადასხვა უნივერსიტეტში მიმდინარეობდა. კვლევის პროცესში მეცნიერებმა გამოკვეთეს და საფუძვლიანად შეისწავლეს გარკვეული კანონზომიერებები, რომლებსაც შეუძლიათ ჩაქრიანი დიაბეტის განვითარების პროვოცირება. ახალ ვაქცინას შეუძლია ორგანიზმის დაცვა იმ ინფექციებისგან, რომლებიც მომავალში შაქრიანი დიაბეტის პროვოცირებას ახდენს. შესაბამისად, ეს ვაქცინა ეწინააღმდეგება შაქრიანი დიაბეტის აღმოცენებას. შაქრიანი დიაბეტის საწინააღმდეგო ვაქცინის დანერგვამდე ჯერ კიდევ უამრავი კვლევაა ჩასატარებელი. ამას კიდევ წლები სჭირდება, თუმცა მედიკოსები ოპტიმისტურად შეხურებენ ამ აღმოჩენას და იმედოვნებენ, რომ პრეპარატის საბოლოო ლიცენზირება 8-10 წელიწადში მაინც მოხდება.